სამი ტყუილი. იყო და არა იყო რა, იყო ერთი მეტად ჭირვეული ხელმწიფე. წარამარა რაღაც უცნაურს აიჩემებდა და თავის ნათქვამს აღარც გადავიდოდა. ხელმწიფეს ერთი მზეთუნახავი ქალი ჰყავდა. ქალი საპატაძლოდ რომ მოიყარა, ხელმწიფემ გამოაცხადა. ვინც სამ ტყუილს მეტყვის, ჩემს ქალიშვილს იმას მივათხოვებ, ხოლო ვინც ვერ მეტყვის, თავს მოუჭრიო. დაიწყო ხალხმა მოდენა. ქვეყნის ყველა კუთხიდან მოდიოდნენ თავმოწონე სასიცო ბიჭები, მაგრამ სულ ამაოდ. თითო ტყუილს იტყოდნენ, დანარჩენს ვეღარ მოიგონებდნენ და ხელმწიფე თავებს აყრევინებდა. ასე დაიღუპა ხელმწიფის ქალის მთხოვნელი ათასობით ახალგაზრდა. ეს ამბავი ბოლოს ერთმა მენახირემაც გაიგო. ივიდა შინ და დედას უთხრა: დედი, საგზალი მომიმზადე, უნდა წავიდე, ხელმწიფე სამი ტყუილი უთხრა და მზეთუნახავი ქალი მითხო. დედამ ძალიან დაუშალა: არა შვილო, იქ შენზე ასჯერ კაი ბიჭებს დასჭრეს თავები და შენ რა უნდა მოიგონო ისეთი, რომ ცოცხალი გადარჩე და ქალის წამოიყვანო? შენ საგზალი მომიმზადე და დანარჩენში ღმერთი შემეწევა, უთხრა ბიჭმა. რაღა უნდა ექნა დედას? მომზადა საგზალი და ჩაუდო გუდაში. ბიჭმა წამოიკიდა მენახირეს გუდა და წავიდა ხელმწიფესთან. ხელმწიფეს გაუკვირდა მენახირის მისვლა და ჰკითხა: რა გინდა, რაზე გარჯილ ხარ? თქვენი ბრძანება გავიგე და იმიტომ მოვედი, უთხრა ბიჭმა. კეთილი და პატიოსანი, უთხრა ხელმწიფე, მაგრამ მაჩვენე, პირის სანახავად რა მოიტანე? ესე იგი, რა ტყუილს მეტყვიო? ბიჭი მიუხვდა რა პირის სანახავზე ცეუბნებოდა ხელმწიფე და თვითონაც ისევე უთხრა: ბევრი ვერაფერი მოვიტანე, დიდო ხელმწიფე. ნუ დამძრახავთ, თვითონაც ეს არის მოვედი ნახილიდან. დედა საჭმელი შეედგა, მაგრამ მარილი აღარა ჰქონდა. მაშინვე აღზევანს გავიქეცი, მოვიტანე მარილი, უყავი საჭმელს, შევჭამე და საჩქაროდ გამოვიქეცი. ბიჭოს, ეს აღარ ხუმრობს, თვალები დააჭყიდა ხელმწიფემ და მენახირე სახვალიოდ დაიბარა. მივიდა მეორე დღეს მენახირე. ხელმწიფემ კვლავ კითხა: აბა რა მომიტანეო? ბევრი ვერაფერი, დიდო ხელმწიფეო, განგებ მოიკატუნა თავი მენახირემ. ზღვის პირას ერთი ქოხი მიდგას. კუშინ აქედან რომ წავედი, ქოხის წინ გოგრა დავთესე. ამ ადგილას გამეღვიძა და რას ხედავ? გოგრის ლერწი ზღვის გაღმა გასულა და გოგრა იქ მოუბავს. გავედი მეც ლერწზე, ის გოგრა იქ მოხარშე, გიახელი და პირდაპირ იქიდან მოვდივარ. ხელმწიფეს ჯავრისგან გულზე ცეცხლი მოეკიდა. თუ არაფერი მოუხერხე, ეს მენახირე ნამდვილად მომიგებს და ქალს წამართმევსო, თქვა გულში და მენახირე კვლავ მეორე დღისთვის დაიბარა. ბიჭი რომ წამოვიდა, ხელმწიფემ ნაზირვეზირები გააფრთხილა. დილაზე რომ მოვადა ტყუილს მეტყვის, თქვენ ყვირილი ატეხეთ, არა, ეგ ტყუილი არ არის, მართალიაო, და იქნებ როგორმე გადავრჩე. მენახირე მიხვდა ხელმწიფის მუხანათობას და თვითონაც ხერხი იხმარა. ამოთხარა ერთი უშველებელი სამ საპალნიანი ქვევრი და გათენებისთანავე ხელმწიფის ეზოში შეაგორა. გამობრძანდა ხელმწიფე, დაიყენა გვერდით ნაზირვეზირები და ჰკითხა: აბა მაჩვენე, რა სანახავი მოიტანე? ასეთი სამი ქვევრი ოქრო უსესხებია მამაჩებს თქვენთვის, ჯერესვალი გადამიხადეთ და პირის სანახავზე მერე ვილაპარაკოთ, უთხრა ბიჭმა. თქვა თუ არა, ეს ნაზირვეზირები მაშინვე აყვირდნენ. მართალია, მართალიაო, განრისხდა ხელმწიფე და თავის ვეზირებს შეუტია: თქვეოხრებო, მართალი კი არა, ტყუილია. თუ ტყუილია, მაშინ შენი მზეთუნახავი ქალი მომეცი, უთხრა ბიჭმა. რაღაც იზავდა ხელმწიფე. გახადა მენახირეს ძველმანები, ჩააცვა ხელმწიფის საკადრისი ტანსაცმელი, შეირთო ქალი და სახელმწიფოს იმას გადაუკოცა.